მოდი, ახლა თვითონ ფენზე გადავიდეთ. შესაერთებლიდან ელექტროენერგია მოედინება აი ამ სადენით და ეს სადენ ქვევიდან უერთდება ამ ფენს. კიდევ ერთი დამცველი რეზინი გვაქვს და ასევე გვაქვს ეს ფენის საკიდი, რომელთაც შეგვიძლია ჩამოუკიდოთ ეს თვითმთლიანი მოწყობილობა. აქ გვაქვს ჩართველი, რომელთაც საშრობის მაღალზე ან დაბალზე ჩართვა შეგვიძლია და ასევე გამორთვა. და აი აქ გვერდებში ვხედავთ პლასმასის ჩამოსხმის კვალს. ესეც ეს მილი, მთავარი მილი, რომელშიც ჰაერი გადის. მილის უკანა მხარეს კი გვაქვს ეს ბადე, რომელშიც ფენში რაიმეს ჩავარდნას უშლის ხელს. მოდი ვნახოთ რა ხდება ფენის შიგნით. მოდი დავიწყოთ შურუპების მოხსნით. ეს შურუპები ფოლადისგანაა დამზადებული და გარედან ქრომის ფენითაა დაფარული. ამის მიზეზი ისაა, რომ საშრობი უმეტესად ნესტიან გარემოშია, აბაზანაში არის ხოლმე. უბრალოდ ფოლადის შურუპები რომ ქონოდა, ასეთ გარემოში დაჟანგდებოდნენ. და მათი ქრომის ფენით დაფარვა ამ შურუპებს იცავს დაჟანგვისგან. რადგან შურუპები გარედან ჩანან, მათ პრიალა ზედაპირი აქვთ. ანუ ეს ქრომი, პრიალა ქრომია გამოყენებული, რომელიც კიდევ უფრო კარგად გამოიყურება. მოდი გავხსნათ თვითონ ეს საშრობი. აი ეს უკანა ნაწილი ყალიბში პლასმასის შეფრქვევითაა ჩამოსხმული. ყალიბი აი ასე იყო დადებული და შიგნითა ნაწილი ამაოს ეს პლასმასით. აი აქ შეგვიძლია დავინახოთ პლასმასი ყალიბიდან პლასმასის გამოღებისას დატოვებული პინების კვალი. პინები აწובה ეს მთლიან корпуს, მას მე რა ჩამოსხმულია ეს პლასმასი და გამაგრებულია და ის აგდებს ყალიბიდან. პლასმასის ამ სახეობას პოლიპროლილენი ეწოდება. ესეც გამომგდები პინების კვალი, რომელიც თანაბრადაა განაწილებული ორივე მხარეს. ამის მიზეზი კი ისაა, რომ ყალიბიდან корпуსი ყველა მხრიდან თანაბრად გამოვიდეს, რომ მარტივად გამოვარდეს. და აი შიდა მხარეს არის განლაგებული პლასმასის ზოლები, რომლებიც უბრალოდ სტრუქტურულ სიმყარეს მატებს თვითონ ამ корпуსს. და ასევე გამოიყენება წინა ნაწილთან დასამაგრებლად. უკან არის განთავსებული ბადე და როგორც ჩანს აწყობისას აი რობოტმა რომელიც აწყობდა აი ფენს ეს ბადე გახურებულ პლასმას დაასვა ზედ და ასე დაემაგრა. ან დაედნო ზევიდან. ეს დეტალების დამაგრების ძალიან იაფიანი გზა არის, რადგან დამატებით სამაგრები არ გჭირდება, რომლებიც წარმოების ფას კიდევ უფრო ზრდიან. მოდი უკან ამხარე დროებით გვერდზე გადავდოთ და აქეთ ჩამრთვალს შევხედოთ. ეს ძალიან საინტერესო დეტალია. ხშირად წარმოებლები კაბელს კვანძავენ ხოლმე. ამჯერად გაკვანძული არ არის, მაგრამ ამ შურუპის დამჭერზეა გადატარებული. ამის მიზეზი ისაა, რომ მარტივად ვერ გამოვქაჩოთ ქვევიდან, ან კორპუსიდან რა არ ამოვარდეს ეს კაბელი. და რა თქმა უნდა, არ გვინდა ეს რომ მოხდეს და კაბელები დავაშოროთ ჩამრთვალს. მით უმეტეს, როცა ღია ელექტროკონტაქტები გვაქვს თვითონ ამ სისტემაში. ისინი რომ ერთმანეთს შეეხონ, ეს მოწყობილობა შესაძლოა რომ მთლიანად გადაიწვას. კაბელის გაკვანძვა, ან აი ამ სტილით შემოტარება, როგორც ამ ფენშია, ამისგან გვიცავს ხოლმე. ახლა გადამრთველს გამოვაძროთ, ჩართველის უკან გვაქვს პლასმასის სამაგრები, რომელშიც ჩართველი ჯდება და აი ზუსტად ერგება თვითონ აი ამ სამაგრს. ჩამრთველს აქვს სამი სხვადასხვა მდგომარეობა და ეს ჩამრთველი თვითონ ეს პატარა მოწყობილობა მუშაობს 125 ვოლტზე და 16 ამპერზე ან 250 ვოლტზე და 8 ამპერზე, რაც ერთი და იგივე სიმძლავრეს გვაძლევს, ანუ გააჩნია რამდენ ვოლტიან ძაბვაში ვაერთებთ მას. ანუ რეალურად ეს საკმაოდ დიდ დენის ძალას უძლებს. როგორც ხედავთ, რამდენიმე სხვადასხვა კაბელი გამოდის ჩართველიდან და მიემართებიან გამათბობელისკენ. ეს კაბელი თუთბერის კავშირითაა დაერთებული და რადგან გვაქვს ეს ღია კონტაქტი, ის პლასმასის თხელ ფენაშია გახვეული, რომ ღია კონტაქტის სხვა ნაწილებთან შეხება და წრედის დამოკლება აგვაცილოს თავიდან. აქ კიდევ ერთი პატარა შურუპი გვაქვს, ეს გადამრთვალის უკანა მხარეა და წინა მხარეს ადგილზე აკავებს. ეს კომპონენტიც არის პლასმასის შეფრქვევით ჩამოსხმული. ეს უკანა მხარე ამ ჭრილში მოძრაობს და ჩამრთვალთან ღილაკებს აკავშირებს. ამ დეტალს ჩამრთვალის, ანუ როდესაც ჩამრთვალის გარე ნაწილი მოძრაობს, ეს მოძრაობა გადააქვს შიდა ნაწილებზე.
ესე ჩვენი პენი გვერდებში გვაქვს ეს ორი რეზინის დეტალი, რომლებიც გონი მხოლოდ დიზაინისთვის არიან გამოყენებული. აი ამ პროპელერს თუ გამოვიღებთ, გამოყვება გამათბობელიც და სანამ გამათბობელ პროპელერს შევხედავთ, ჯერ მოდი корпуსები ვისაუბროთ. როდესაც საშრობი ხურდება, მას შეუძლია პლასმასის გახურება და დნობა, ან დარბილება. აი ეს ფენა, რასაც ხედავთ, ამიტომ არის მოთავსებული თვითონ საშრობ მილში. ამას ქვია ქარსის ფირფიტა და ის корпуს ზედმეტად გახურებისგან იცავს, როდესაც გამათბობელი არის ჩართული და ჰაერი უბერავს. საშრობის წინა მხარეს შეგვიძლია ვნახოთ, რომ გვაქვს რაღაც ბრეკეტები, რომლებიც მილის საფარადაა გამოყენებული და ეს ბრეკეტი ფოლადისგანაა დამზადებული. ეს დეტალი ხელს უშლის ფენის კარკასში რამის ჩავარდნას, როგორც ფენის უკანა ნაწილზე არსებული ბადე. კორპუსიც პლასმასის შეფქვევითაა ჩამოსხმული, ყალიბი ორივე მხრიდან იყო დადებული და აქ ჰქონდა პინები, რომლებიც კორპუსი ყალიბიდან გამოაგდეს. მას შემდეგ რაც ეს პლასმასი გამაგრდა. კორპუსზე სულ ეს არის, ამჯერად მოდი გამათბობელზე გადავიდეთ. გამათბობელს ნიქრომის, რომელიც არის ნიკელის და ქრომის შენადნობი, მისი მავთულები გასდევს. საშრობში ეს ნიქრომის მავთულს დიდი წინაღობის მქონე რეზისტორად იყენებენ. რადგან მოტორი მთელ ელექტროენერგიას არ იყენებს, რაც შემოდის ჩვენ საშრობში, გარკვეული, ანუ რაღაც დიდი ძაბვა მიაქვს აი ამ ჩვენს ნიქრომის კაბელს, რომელიც მას გარდაქმნის სითბოდ. მოტორს ჭირდება მუდმივი ძაბვა. ის 12 ვოლტზე მუშაობს და შემოსული მთელი ძაბვა 12 ვოლტამდე სწორედ აი ამ ნიქრომის მავთულით ვარდება, რომელიც როგორც უკვე ვთქვი, არის ასევე გამათბობელი და ძალიან ჭკვიანური გზაა ამ ორი ფუნქციის შეთავსება. ერთ მხრივ ის არის სითბოს გამოყოფილი ელემენტი და მეორე მხრივ რეზისტორის ფუნქცია აქვს, აგდებს ძაბვას. როდესაც ამ კაბელში გადის დენი, ის ხურდება და ასევე ძალიან მალე და მარტივად ხურდება და ამასთან ერთად, რადგან ნიქრომისგან არის დამზადებული, ის არის ჟანგება. ხშირად როცა რაიმე მეტალს ვახურებთ, ის უფრო მარტივად იჟანგება ხოლმე და ნიქრომი რა თქმა უნდა ამას არ აკეთებს, ის უბრალოდ ხურდება და შემდეგ ციუდება. შესაბამისად იდეალური მატერიალია ასეთ მოწყობილობაში გამოსაყენებლად. წინიდან თუ შევხედავთ ამ ბრეკეტს დავინახავთ, რომელიც გამათბობელ მავთულებს ამაგრებს, ეს ფორმა რაღაც 90 გრადუსით გრადუსი კუთხით დაშორებული ბრეკეტის ფირფიტები ხელს არ უშლის ჰაერის მილში გადინებას და ამავდროულად ამ გახურებულ მავთულებს ამაგრებს და შიგნით თუ ჩავიხედავთ, კონტაქტები გვაქვს. აი აქ თუთფერის მოქლონები გვაქვს, რომელიც სიმძლავრის გამათბობლის სხვადასხვა ადგილას გადანაწილებისთვის არის. და აი ეს არის საინტერესო ელემენტი, ეს არის ბიმეტალური ზოლი. ეს არის ორი მეტალი, რომელიც ერთმანეთზეა შეერთებული და ესე ზოლის ფორმით არიან დაწებებულები. როდესაც მეტალი რაღაც კონკრეტულ ტემპერატურაზე ხურდება, ეს იწვევს აი ამ ბიმეტალური ზოლის გადახრას. ერთ მეტალს მეორესგან განსხვავებული გაფართოების ტემპი აქვს, სისწრაფე აქვს და სწორედ ეს იწვევს ამ დეტალის მოხრას. ანუ მაგალითად პირველი თუ უფრო მალე ფართოვდება ვიდრე მეორე, ანუ ორი სხვადასხვა მეტალი უნდა გქონდეს ამ შემთხვევაში, მაგალითად ალუმინი და სპილენძი. სპილენძი სითბოზე რაღაც სისწრაფით გაფართოებით რეაგირებს, ალუმინი სხვა სისწრაფით ფართოვდება და ეს ჩართველის გახსნას იწვევს. ანუ ეს ზოლი, ბიმეტალური ზოლი, როცა გადაიხრება, გაწყდება რაღაც კონტაქტი და გამათბობელში შესაბამისად აღარ იქნება დენის გადინება. და ამითი შეგვიძლია რომ გამორთოთ მთლიანი ეს წრედი, გათბობის წრედი. აქ გვაქვს დიოდი, რომელიც დენის დინებას აკონტროლებს. ის იქცევა როგორც რაღაც ელექტროსარქველი, ერთი მიმართულებით ატარებს მხოლოდ დენს და აქ გვაქვს ასევე თერმული მცველი, რომელიც კიდევ ერთი დეტალია უსაფრთხოებისთვის. თუ ტემპერატურა ძალიან გაიზრდება, თერმული მცველი მთლიანად დნება და აი ამ საშრობს თიშავს. რათა კორპუსი და სხვა დეტალები, რომელიც კორპუსშია განთავსებული, გადაარჩინოს დნობისგან. ან რა თქმა უნდა, ზედმეტად ცხელი ჰაერის დაბერვით მომხმარებელი არ დააზიანოს.
როგორც უკვე ვახსენეთ, გამათბობელის მავთული რეზისტორის როლსაც ასრულებს და მოტორისთვის ძაბვა 120 ვოლტიდან 12-ზე ჩამოაქვს. მაგრამ მაინც ცვადი ძაბვა გვაქვს ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენს მოტორს ჭირდება მუდმივი ძაბვა, ეს ძაბვა კი 12 ვოლტზე კი არის, მაგრამ არის სინუსოიდური ფორმის. ამ საშრობში ეს გარდაქმნა ხდება აი ამ 4 დიოდის გამოყენებით. აი აქ არიან 1, 2, 3 და ეს მე-4. ეს 4 დიოდი ხიდურ გამართველს ქმნის და ცვლად ძაბვას გარდაქმნის მუდმივ ძაბვად. თან ამას აკეთებს ძალიან ეკონომიურად, რადგან დიოდები არიან საკმაოდ იაფიანი კომპონენტები. როდესაც ძაბვა ეცემა 12 ვოლტამდე, ის გარდაიქმნება შემდეგ მუდმივ ძაბვად და რადგან მოტორს შეუძლია უკვე რომ დაიწყოს ფუნქციონირება, პროპელერი იწყებს ტრიალს, ეს პროპელერი იწყებს შემდეგ ჰაერს და აი ეგ გვაქვს სავენტილაციო ჭრილები, რომელიც ჰაერის დინებას ეხმარებიან, რათა სწორი მიმართულებით დაუბეროს ამ ჰაერმა გამათბობელს. პროპელერის მოტორში, რომელსაც ამ ვიდეოში არ დავშლით, გვაქვს სპილენძის ხვია და მაგნიტები, როგორც ნებისმიერ სხვა მოტორში, უბრალოდ ელექტრომოტორების უმრავლესობაში, და მასში შემავალი დენი მოტორის ბრუნვას იწვევს, პროპელერი ტრიალებს და ჰაერს ისრუტავს, რომელიც როგორც ვთქვით, მიემართება გამათბობლისკენ. გახურებულ ჰაერს ბევრად მეტი ნესტის შენახვა შეუძლია, ვიდრე ცივ ჰაერს და ამიტომ არის რომ ცხელი ჰაერი ბევრად უფრო სწრაფად აშრობს თმას, ვიდრე ცივი ჰაერი. ძველი თმის საშრობები დაახლოებით 100 ვატს ან ცოტა მეტს იყენებდნენ ხოლმე და თმის გაშრობას ჭირდებოდა ხოლმე ძალიან დიდი დრო თანამედროვე ფენებთან, თმის საშრობებთან შედარებით. ეს საშრობი, ჩვენი საშრობი მუშაობს 1875 ვატ სიმძლავრეზე და შესაბამისად ანუ მოცემულ ამ წრეში, რაც გვაქვს 20 ამპერიანი წრედი თუ 125 ვოლტს ვიყენებთ, შეგვიძლია აი ამდენი სითბო ვაწარმოოთ. და ბოლოს გვაქვს აი ეს პატარა პლასმასის პროპელერი, რომელიც არის გამჭვირვალე აკრილის ცილინდრში მოთავსებული და გვაქვს ასევე ეს შავი დამჭერი, რომელიც ორ როლს ითავსებს. ერთ მხრივ ჰაერს გამათბობლისკენ მიმართავს, რაც შეიძლება ეფექტურად რომ ჰაერი მხოლოდ გამათბობელ ხვიებთან წავიდეს და ასევე იმაგრებს თვითონ აი მოტორს და პროპელერს. და სულ ეს არის ამ ვიდეოსთვის, ეს იყოს ჩვენი კონეა 1875 თმის საშრობი და იმედია მოგეწონათ.